Nikopsiidan darubandamde am sakhelzodebit Chiaturis kulturis tsentrtan arsebulma mkharetmtsodneobis muzeuma davitobasan dakavshirebit konferentsia gamarta. Museum მჭიდროდ შრომობს საჯარო სკოლის მოსწავლეებთან, სწორედ დავითის ხსენების დღესთან დაკავშირებით მოვაწყოთ კონფერენცია, მაგრამ სიახლე გახლავთ ის, რომ თვითონ პროექტში, რომელიც თითქმის ტრადიციად იქცა მუზეუმში, მონაწილეობდნენ ქალაქის საჯარო სკოლები. Ამ ეტაპზე ჩვენ ჩავრთეთ სოფლის საჯარო სკოლები და სასიხარულოა, რომ ისინი ძალიან აქტიურად ჩაერთვნენ. Sena Darkwetis Sajaro Skolis მოსწავლეებმა დაიკავეს მათ დავით აღმაშენებლისა და ლიპარიტ ბაღვაშის ქალიშვილის დიალოგი სპექტაკლში გააცოცხლეს. Რა დაგვიტოვე? Და რას გახვედრებთ? Რით მოვიწონოთ თავი? Ვერ ვიდავითეთ. Ვერ ვითამარეთ, ვერ ვიდიდგორეთ, დავით. Ამ სპექტაკლში იყო აღწერილი დავით აღმაშენებლისა და მისი შეყვარებულის ურთიერთობა. Ანუ ამ სპექტაკლში ჩვენ ძირითადად წამოვწიეთ ის, რომ მან პირად ინტერესებზე წინ დააყენა თავისი სამეფო ინტერესები და მისი სამეფო როგორ ზრუნავდა იგი თავის სამეფო. Დარკვეთის საჯარო სკოლის გარდა კონფერენციაში კაცხის, თაბაგრების, ითვისის, ნიგოზეთის და ქვედა უსახელოს საჯარო სკოლის მოსწავლეები მონაწილეობდნენ. Მათ პედაგოგებთან ერთად დავით აღმაშენებლის მეფობის პერიოდი გაიხსენეს. Შევეხეთ დავით აღმაშენებლის მოღვაწეობის პერიოდებს. Თემა არის ერთ-ერთი აღმშენებლობა, მეორე საეკლესიო რეფორმა. Ფიქრობ, ეს თემები უფრო საინტერესო იქნებოდა და ნაკლებად წარმოდგენილი ამ კონფერენციაზე, ამიტომაც ავირჩიეთ. Კიდევ ერთხელ გაცოცხლდა ის კადრები, დავითის დროინდელი კადრები, რაც ძალიან საინტერესო და სასიამოვნო იყო. Ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ბავშვებს. Ყველა ვიცით დავით აღმაშენებლის ფენომენი, როგორც პოლიტიკოსის, როგორც მოღვაწის, რამდენად მნიშვნელოვანია ქართულ ისტორიოგრაფიაში. Თურა მნიშვნელოვანი რეფორმები უკავშირდება მის სახელს დაწყილი სასულიეროდან დამთავრებული საერომდე. ღონისძიების დასასრულს კონფერენციაში მონაწილეობისათვის სკოლებს დიპლომები, ხოლო მოსწავლეებს მინდა დავითის ხატები გადაეცათ. მხარეთმცოდნეობის მუზეუმის მენეჯერის ინფორმაციით დავითობასთან დაკავშირებით კონფერენცია ტრადიციულად მომავალ წელსაც გაიმართება.